გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. მიმდინარე სეზონის ბოლო გადაცემას გაუძღვები მე, ივანე ბაკურაძე. შეგახსენებთ, რომ ჰეშტეგისთვის თვალყურის მიდევნება და თქვენი მოსაზრებების გამოთქმა შეგიძლიათ ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი ვიდეო ანონსის სახით გაგაცნობთ მომდევნო 45 წუთის განმავლობაში განსახილველ თემებს. ნებისმიერი ომი ახლა ჩვენ რეგიონში ნიშნავს საფრთხის შექმნას ალტერნატიული ენერგორესურსების მიწოდებისთვის და თუ ეს ყარაბახშია პრობლემა დასავლეთისთვის, ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რამ ხელა პრობლემა შეიძლება იყოს მთავარი სატრანზიტო დერეფნისთვის, როგორიც არის საქართველო. ამიტომაც ცხადია, რომ დასავლეთი დაინტერესებულია მშვიდობასა და სტაბილურობაში, არამხოლოდ აზერბაიჯანში, არამედ საქართველოშიც. გარდა ამისა, რომ ეს გალაქტიკური კლასტერი 4.5 მილიარდი სინათლის წელიწადით იყო დაშორებული, ამ კლასტერების გრავიტაცია ამრუდებს სივრცე დროს იმნაირად, რომ სივრცე დრო მოქმედებს როგორც გამადიდებელი ლუპა და ადიდებს სინათლეს, რომელიც კიდევ უფრო შორეული წავსულიდან მოდის, კონკრეტულად 13 მილიარდი სინათლის წელიწადიდან. როგორც ცნობილია, 13.8 მილიარდი წელიწადია სამყაროს ასაკი, ანუ დიდი აფეთქების შემდეგ, და ჯეიმს ვებს ტელესკოპმა საშუალება დაგვენახა დიდი აფეთქებიდან 300 მილიონი წლის შემდეგ არსებული სინათლე. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა იქნება მიმდინარე პოლიტიკური ამბებიც, კერძოდ საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მიმართ გაკეთებული განცხადებები და ელჩის პასუხები, ფორმალურად ხელისუფლების გუნდს გამოყოფილი ჯგუფი და მათი საჯარო წერილები, ბიძინა ივანიშვილის გამოხმაურება ევროპის კავშირსა და ამერიკის შეერთებული შტატების სკეპციციზმის მიმართ და შვეიცარიულ ბანკთან მისი ბოლო პერიოდის ურთიერთობა. მოკლედ ვისაუბრებთ ყველაფერზე, რაც ახლა აქტუალური და მნიშვნელოვანია. ასე რომ დარჩით ჩვენს არხზე და ახლა უკვე დავა რომ პოლიტოლოგ დავით ზურაბიშვილთან ერთად დავიწყოთ პოლიტიკური პროცესების მიმოხილვა. მოგესალმებით ბატონო დავით, როგორ გესმით ჩვენი? ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი. ბატონო დავით, ქართული ოცნების დაფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის წერილი გავრცელდა და ბუნებრივია ეს იქნება ჩვენი საუბრის ერთ-ერთი მთავარი საკითხი და ამ წერილის გავრცელებას ქართული ოცნებიდან წასული სამი დეპუტატის განცხადებები უძღოდა. წინ სადაც საუბარი იყო კელი დეგნანის, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩისა და ბიძინა ივანიშვილის შეხვედრის დეტალების შესახებ, ისინი საუბრობდნენ, რომ მათ დასვეს ესეთი კითხვები, ხომ არ მოსთხოვეს რაიმე ბიძინა ივანიშვილს, ან საინტერესო ხომ არ დააშანტაჟეს რაიმე ფორმით. ეს იყო თქვათ მათი მოთხოვნები და ამის შემდეგ უკვე ვიხილეთ ჩვენ წერილი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან. რას ამბობს თვითონ ეს წერილი, თქვენი შეფასება როგორია და რა მოტივაცია იგრძნობა ავტორის მხრიდან? ანუ ეს ახლა ძალიან რთული არის რა ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ერთის მხრივ, იმიტომ რომ საერთოდ ბიძინა ივანიშვილის წარმოდგენები პოლიტიკურ პროცესებზე, როგორ მიდის პოლიტიკური პროცესი და მსოფლიო პოლიტიკა საერთოდ და საერთაშორისო ურთიერთობები, ნუ ეს არის აი როგორ გითხრათ რა ახლა, აი ცოტა მეუხერხულება კიდეც, აი მიჭირს გამოთქვა, შეურაცხყოფა რომ არ გამოვიდეს, აი მესამე კლასელი ბავშვი დონეზე ესმის, თუ მეორე კლასელი ბავშვი დონეზე პოლიტიკა. თან ეს იმ დროს, როდესაც მას ძალიან კარგად ესმის და ძალიან კარგად ფლობს ძალაუფლების ტექნოლოგიას. ანუ ძალაუფლება როგორ შეინარჩუნოს, რა ინტრიგებით, როგორ რაღაცა იქ მანიპულირება მოახდინოს საზოგადოების თუ რაღაც, ეს კარგად იცის და ამაში ოსტატია შეიძლება ითქვას და ძირითადად აქ მისი ოსტატობია და ეს ხერხები არის 80-იანი წლების მიწურულის რუსეთის და ყოფილი საბჭოთა კავშირის, აი მაგ პერიოდის მეთოდები და ხერხები არის კარგად ადვისებული, მაგრამ საერთაშორისო ურთიერთობები როგორ კეთდება, საერთაშორისო პოლიტიკა როგორ მუშაობს, დასავლეთი დემოკრატია, დასავლური სისტემები პოლიტიკური, ამის ცოდნა მას უბრალოდ არ აქვს, საერთოდ არ აქვს ამის ცოდნა, არანაირი, და რაც დავარია ვერც ისწავლა ბოლო 10 წელია, დარჩა ისევ იქ სადაც იყო. დიახ, აი სანამ გადავიდოდეთ საერთაშორისო ურთიერთობამდე, აი თქვენ თქვით, რომ კონკრეტული ტექნოლოგიებიც აქვს თუ საზოგადოებაში როგორ მოახდინოს გავლენები და ასევე წერზე რო ვისაუბროთ, ხო? ანუ დაადასტურა შეხვედრა, რომ 21 მარტს. ამიტომაზე უცებაზე ორი შეხვედრა გამიჭირდება. ხო, იმიტომ რომ ეს წერილი და საერთოდ მთელი ეს ანტიამერიკული და ანტიდასავლური კამპანია არის სწორედ აი ამ ორი რაღაცის აი ესეთი
სინთეზის შედეგი. ერთი სხვი ვირტუოზული ძალაუფლების ტექნოლოგიის და მეორე სხვი სრული პროფანისა საერთაშორისო ურთიერთობებში და პოლიტიკაში. ამიტომ ეს გვაძლევს რაღაც არარეალურ, რაღაც მე ვიტყოდი აი მარაზმატულ ჯანჯერის გამოდის. შენაერთი რაღაცაკიდან ძალაუფლების ტექნოლოგიის და პოლიტიკის. ანუ ეხლა ცოტა გასაგებად რო ვთქვა თეორიას რო შეეშო აი რეალობაში რა გულისხმობ. რეალობაში გულისხმობ იმას, რომ ბიზნეს ევროპის მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ მართლა ჯერა იმისი, რომ შვეიცარიის იქ რაღაცა კრედიტ სუისმა რომ არ უიცხავს ფულს, ამას მას უკეთებს ამერიკა. ანუ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მართავს შვეიცარიის ბანკებს, იმიტომ რომ არ არის კმაყოფილი უკრაინის მიმართ ბიზნეს ევანიშვილის და ქართული ოფიცრების პოზიციაში და ამით აშანტაჟებს ბიზნეს ევანიშვილს. ეხლა ომში მითევდნენ და რაღაც ეს უკვე პროპაგანდაა და გაბერილი აქვს. იმიტომ რომ ეს ისეთი სისულელეა, იმიტომ რომ არანაირად ამერიკას საქართველოში ეხლა ომი არ აწყობს. საქართველოს ამ ომში ჩაბმა თუ ეხლა იმ ვარიანტს გამიხილავთ, რომ რუსეთთან არის ამერიკა შეგრული, მაშინ შეიძლება ჩავთვალოთ, მაგრამ ეხლა თუ რუსეთის წარმატება არ უნდა საქართველოს რატო უნდა ჩართოს ომში ჩვენი სამხედრო პოტენციალი მოიხსენებათ და სიტუაცია როგორიც აქვს უკრაინას და შედარებით ბევრად სუსტი ვარ და ეხლა რუსეთი რო აქ შემოვიდეს და დაიპყროს მაგალითად საქართველოს და როგორც თვითონ გვაშინებდნენ მეორე მარიუპოლი მოაწყოს ამერიკას აქედან რა ხეილია მერე აქედან და რას მოიგებს ამით თუ დელი რეგიონი რუსეთის იქნება ამიტომ არანაირად ეს არ არის მაგრამ ის რომ მას თხოვდნენ და მე დარწმუნებული ვარ რა თქმა უნდა არამარტო ამერიკის შეერთებული შტატები მთელი ცივილიზებული კაცობრიობა, მთელი ცივილიზებული კაცობრიობა საქართველოს ქართული საზოგადოების ნორმალური ნაწილი აბსოლუტურად ყველა თხოვს ბიზნეს ევანიშვილს, რომ ცოტა უფრო მკაფიო პოზიცია დააფიქსიროს უკრაინასთან და რუსეთთან მართებაში. უფრო მკაფიო, არავინ არ თხოვს იქ რუსეთთან ომის დაწყებას და რა ძალიან ზედმეტად გამწვავება ურთიერთობებს. მაგრამ აგრაშია საკეთ მართლა ჯერა ასეთი რაღაცა და ხარო ცოტა ადამიანს ასეთი რაღაცა ჯერა რაღაი ძალიან რთულია ის გადაარწმუნო ამაში. მე რა ხდება, აი თქვენ დააკვირდით ქრონიკას. ეს ყველაზე საინტერესო ამბავია. როგორც კი პირველად გაჟღერდა ეს ინფორმაცია, რომ რაღაც შვეიცარიის იმ ბანკთან ბიზნეს ევანიშვილს აქვს პრობლემები, ამის მე რა ხდება, ამის მე გამოდის ზაზა შათირიშვილი, ბიზნეს ევანიშვილის ოჯახთან დახვეული ადამიანი და ამბობს პირდაპირ წერს, რომ ესე იგი ეს ამერიკა უკეთებს ამას ბიზნესს. ამას მე მოყვება კობახიძის კომენტარი, მე ვლაპარაკობ მეტი ორი თვის წინანდელ ამბავს. კომახიძის კომენტარები აგორდება ნელ-ნელა ეს თემა. მე იმას რომ მოგვა, მე მოგვა ის რომ სასამართლოში ბიზნეს ევანიშვილი იგებს საქმეს. ანუ გიბრალტარის სასამართლოში ბიზნეს ევანიშვილი მოუგვა შვეიცარიის ამ ბანკსა. საქმე რაღაც 500 მილიონზე თუ მეტზე კიდევ. ამით მეტყობა ბიზნეს ევანიშვილმა ჩათვალა გამომდინარე თავისი რაღაც ამ მარაზმატული ამ რაღაც საოცარი უცოდენლობი იმის რაღაც შეხედულებები და რომ გაუვიდა ეს შანტაჟი. ანუ მან რო დაადანაშაულა ამერიკა, ამერიკელები შეშინდნენ რაღაც საქმეს და აი მოაგებინეს სასამართლო. ახლა ხდება იგივე ზუსტად, როცა კი შვეიცარიის ბანკმა განაცხადა რომ ის არ გადაუხდის ბიზნეს ევანიშვილის ფულს სანამ სასამართლო და არ მიიღებს დასტურს, იმიტომ რომ ბიზნეს ევანიშვილის სანქციების საკითხი ჩაიწერა ევროპარლამენტის რეზოლუციაში, ეს ბიზნეს ევანიშვილი მაგიყო ამერიკის შანტაჟად. და გაორმაგა და გაასამაგა კიდე გამოყო სამი დეპუტატი დღეს კიდე 4 დემოკრატია იქ ალოთელი მოძრაობა შექმნა რაღაცა პრაქტიკულად რომელიც ძირითადად აი ანტიამერიკული კამპანიის ავანგარდში ჩააყენა თუმცა ამ ანტიამერიკული კამპანიის ავანგარდში აი ამ ტროიკას ასე ვთქვათ სუბა ყველაშვილ ფონდაძის სამეულს ძალიან ღირსეულ კონკურენციას უწევდა ბატონი კობახიძე თქვა არ ჩამოურდებოდა და არაფერში თუ არ აჩერდა დიახ ბატონო და აი დავასრულე. ახლა ხდება რა? ახლა ხდება ის, რომ შვეიცარიის ბანკმა კიდე ერთი პროცესი წააგო ბიზნეს ევანიშვილთან უკვე ბერმუდის კუნძულებზე და პლუს კიდე ამ შვეიცარიის ასე ვთქვა ამ კრედიტ სუისის რა ქვია ამ ფირმას, მისი აღმასრულებელი დირექტორი განთავისუფლეს თანამდებობით. აი ახლა ბიზნეს ევანიშვილს აი აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ჩათვლის რომ აი სწორად აკეთებს ყველაფერს. იდეალურად ძალიან სწორად იქცევა, ამიტომ პრინციპში ეს წერილი და მივედი როგორც იქნა თქვენ შეგიტყვანთ. არის სწორედ ამის გამოვლინება, ის თulis ყველაფერი კარგად დააკეთა, ცოტა უნდა ჩააწყნაროს, მაგრამ არც თავად. ანუ რაღაცნაირად ცოტა ჩააწყნაროს სიტუაცია, იმიტომ რომ შედეგი მიიღო, ის ასე ფიქრობს, ანუ აი სასამართლო მოიგო, იქ რაღაც აღმასრულებელი დირექტორი მოხდეს იმ ბანკის და ოღონდღა თლათშენელება არ გამოდის, იმიტომ რომ კიდე რომ რაღაცა პრობლემები იყოს, როგორც თვითონაც აქ იმ წელიში ნათქვამი რომ თლათ ბოლომდე საფრთხე არ არის განეიტრალებული, ის ვამბობს რომ განეიტრალეს საფრთხე.
მე რადგანე იდრალ ეს საფაქარო და სხვა ჩემი თვითონ ძალიან საინტერესოა მაგრამ აი ეტყობა ამას გულისხმობს იქ სადაც მადლოს იგებს იქ აღმასრულებელ დირექტორს ხსნიან მოკლედ ის ამას ყველაფერს პროცესი რომელიც მიდის მის გარეშე და აბსოლუტურად ამერიკის შეერთებული შტატების არაფერ შუაში არ არის რეალურად იმიტომ რომ სიგიჟეა ეს ამბობს დიახ ბატონო დავით აი უნდა ჩაგეკითხოთ ამერიკა მართავს შვეიცარიის საბანკოებს დიახ აი უნდა ჩაგეკითხოთ თქვენ ახსენეთ აი დროის პერიოდში დაალაგეთ ეს ყველაფერი და ბევრი ფაქტი გაიხსენეთ ხო აი ბოლო ერთ-ერთი იყო ამ შემთხვევაში კრედიტ სუისის დირექტორის თანამდებობიდან გადადგომა თუმცა ამ დირექტორს სხვა ასევე პრობლემებიც ჰქონდა ფინანსურ საქმეში და თვითონ თქვა რომ დაუტოვებდა უკვე მის შემდგომ კანდიდატს ამ პოზიციას რადგან ძალიან დიდი ზარალი ნახა თუმცა ასე თქვა რომ თქვით გამოყოფილი წევრებიც ქართული ოცნებიდან რომლებიც აი ამ საკითხებზე ძალიან აქტიურად ესე თქვა ამბობნე რომ დაიწყესო ჩვენ სიმართლეს ვიტყვით უფრო თამამად ვისაუბრებთ თქვენი აზრით ხო არ არის ეს ერთგვარი რაღაც მზადება უკვე 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვისაც და აი ამ სცენარში ესეთ განვითარებულ სცენარში ხედავთ თუ არა აი მე ტიპის საინფორმაციო კამპანიის კარგად მომზადებას თავად ივანიშვილის მხრიდან არა ხასე ასეთი რაღაცა კი ერთ-ერთი 2024 წლის არჩევნებში ბუნებრივია აბსოლუტურად ერთ-ერთი მთავარი ხაზი ივანიშვილის და ქართული ოცნების იქნება რომ მათ შეძლეს მშვიდობის შენარჩუნება და მშვიდობის პარტია და ოპოზიცია მათ უპირისპირდება როგორც ომის პარტია ეს ჩანს და ეს აუცილებლად ასე იქნება ახლა მე შემიძლია ამ წინასწარ მეტყველება იმის და მიუხედავად როგორ უნდა და როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები მე დარწმუნებული ვარ მოვლენები არ განვითარდება ტალანტისე როგორც ძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების უნდა მაგრამ პრინციპში ეს იქნება ერთ-ერთი ხაზი ასევე არ არის გამორიცხული და პირიქით სავარაუდოც არის რომ აი ამ სამეულისგან და ახლა ოთხეულისგან და კიდევ ვიღაც სხვა წევრებისგან კიდე ერთი პარტია პოლიტიკური პარტია ჩამოყალიბდეს რომელიც არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას რაც პრინციპში განაპირობებს დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად ასეთი ფსევდო ოპოზიციური ძალიან ხელოვნური ფსევდო ოპოზიციური გაერთიანება ვერ აიღებს 2% აი ახლა შეიძლება გითხრათ იგივე 24 წლის არჩევნებში მაგრამ ბიზნესმენებს ასე არ გონია თვითონ მათ ეტყობა ამ ოთხეულს ასე არ გონია და გონიათ რომ სახელმწიფო რესურსები მათ მოხმარდება და პრინციპში ახლა მე ასე თუ ისე ვიცი და ახლობელი ყველა ხელისუფლებას ყავდა სააკაშვილისაც ყავდა ფსევდო ოპოზიცია ასე თქვათ ქრისტიან დემოკრატების სახით მაგრამ ის ფსევდო ოპოზიცია უფრო კვალიფიციური იყო ანუ ჯერ ერთი ხალხი იყო ისეთი რომელიც ოპოზიციიდან და ოპოზიციური საზოგადოებიდან იყვნენ მოსული და არახელისუფლებიდან წასულები ამ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის კი არ გამოყოფია ეს ხალხი და ისე კი არ გამხდარებდა პირიქით იყო მაგრამ და გარდა ამისა ის იყო სრულიად ცენტრალიზებული ნატხმები და თუცა ხდებოდა მობილიზება იმისი რა ქვია ადმინისტრაციული რესურსი ის გაიცემოდა დავალება რომ სიტყვაზე 10 ადამიანიდან 8 აძლევ 900 სიტყვაზე აი ამ ნაციონალური მოძრაობას 2 აძლევ და იმ პარტიას ასე უნდა გააკეთონ აკეთებ სვანაერად ხა ვერ ჩაუყრიან ასე სვანაერად და ბატონ დავით აი ღამის საშუალება არ იქნება 2024-ში ქართულ ოცნებას ამის ფუნების საშუალება რომ კიდე რაღაც პროცენტები გაუყოს იქ ვიღაც დიახ აი ამ მიმართულებების დიახ აი მიმართულებების განხილვაზე საუბრობდით ხო აი 21 მარტიდან მოყოლებული კელიდენთან შეხვედრიდან მოყოლებული ნახეთ არაერთი თეორიები დამოკიდებულებები და თქვენ საუბრის დასაწყისში ასევე ახსენეთ რომ მნიშვნელოვანია გამოცდილება საერთაშორისო ურთიერთობებში ამ წერილში მე ამოვიკითხავ ერთ ვთქვათ მიმართებას და მინდა თქვენი კომენტარი ამათთან დაკავშირებით პოლიტიკიდან წასულმა ბიძინა ივანიშვილმა წერილში მოწოდება გაავრცელა მართველ გუნდს აქვს შესაძლებლობა თავისი ყურადღება მეწილად კიდევ ერთ უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტზე გადაიტანოს და იზნოს რომ საქართველოს ურთიერთობები სტრატეგიულ პარტნიორთან ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროპის კავშირთან არ დაზიანდეს. ამ წერილს ასევე შემდეგ უკვე აი ამ ნაწილს გამოეხმაურა ასევე კობახიძეს, ირაკლი კობახიძეს, პოლიტიკოს ირაკლი კობახიძე და მან ასევე თქვა რომ ეს მოწოდება მნიშვნელოვანი გზავნილია და სწორედ ამ მიმართულებით უნდა განვითარდეს. თუმცა ჩვენ შეგვიძლია გავხსნათ ბოლო სამი თვის ნარატივები, როდესაც საუბრობდნენ თითქოს დასავლეთს აქვს რაღაც მცდელობა რომ საქართველო ჩაითრიოს ომში, ხო? ანუ აი ამ აზრზე, ანუ ამ შინაზე უთიერთ გამოვიწყო ხო ერთი მხრივ. თქვენ რას ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს სწორედ ამ განცხადებაში? ეს ყველაფერი დამოკიდებულ ეს როგორ არის ისე და თქვა უნდა ეს მეორე ვერ ახსენე კარგად რაღაცნაირად. ეს დამოკიდებულია იმაზე, ვიზე რემანჟი როგორ უყურებს იმ ფულის გადმორიცხვის თემას. თუ ფული გადმორიცხა რაღაცა კარგად წავიდა სახე მაშინის დაუტყვება დასავლეთ, დასავლეთის მიმართ ბიზნესმენებს აქვს ძალიან მარტივი მესიჯი.
მე როგორიც ვარ და როგორაცაც მარტო მიიღეთ ასეთი. ან შეგვეთ ამას, ან არადა გეკნებათ ჩვენთან პრობლემები, ან ცდილობს ასნაირად დააშანტაჟოს, თუმცა რამის დიდი რესურსი მას არ აქვს, ერთადერთი რესურსი რაც მას აქვს ამ შანტაჟში. ეს არის ეს ომი. უკრაინაში, რუსეთის აგრესია უკრაინაში, ამ პირობებში დასავლეთ ძალიან აუღის საქართველოს ყავდეს, ასე ვთქვათ, კვლავ ევროატლანტიკურ სივრცეში. ანუ საქართველოსთან დაპირისპირება, საქართველოს გაგდება ამ სივრციდან და რუსეთის გავლენის სფეროში ჩაბარება არანაირად არ შედის დასავლეთის ინტერესებში, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული და ბიძინ ევანიშვილი ამით სარგებლობს გარკვეულწილად და თავის თავს აძლევს ისეთი რაღაცების უფლებას და ისეთ შანტაჟის უფლებას, რომელიც სხვა მშვიდ ვითარებაში ძალიან ძირედ დამთავრდებოდა მისთვისაც და ქვეყნისთვისაც დარწმუნებული. ახლა უბრალოდ იგივე თქვენ ნახეთ იგივე ხალბატონის დედამის ბოლო განცხადება, სადაც პირდაპირ მოწოდებოა ხელისუფლებისთვის კენაც და ოპოზიციის კენაც. ანუ ბატონ დავით, აი სწორედ ეს ფრაზა იყო რომ კი არ ყოფილა საუბარი ომზე, ომში ჩართვაზე, ან ივანიშვილისთვის ფულის გადარიცხვის შეფეხებაზე, ეს არის კერძო დავა ბანკთან, ეს განცხადება გააკეთა კელიდეგნანმა და ასევე ისიც თქვა რომ არანაირი ომში ჩართვისკენ მოწოდება ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესში არ შედის და ასევე იმაზეც გამახვილა ყურადღება რომ თქვა ესეთი ტიპის საუბრებზე თქვა როგორც წესი თქვა ასე საჯაროდ გამოტანა უხერხული თქვენ კელიდეგნანის პასუხი როგორ შეაფასებთ ბატონ დავით? დიახ, ხაი თქვენ როგორ შეაფასებთ ბატონი დეგნანის პასუხს და მეორე მხრივ სწორედ 21 მარტის შეხვედრა თქვენი აზრით რა საკითხს ეხებოდა და თუ შეიძლება მოკლედ ამ განცხადებებიდან რაღაც ტიპის თქვა შეფასების გაკეთება? აბერავიცი ხა რა საკითხს ეხებოდა, მაგრამ ეხა ბუნებრივია ერთი თვის დაწყებული იყო დაახლოებით ომი უკრაინაში შესული იყო საქართველოს პოზიცია აი ამ პირველი ერთი თვის განმავლობაში განსაკუთრებით იყო პრინციპში, მოდი პირდაპირ ვთქვათ, პრორუსული პრაქტიკულად ესე აცხადებდა ბიძინა ივანის რეალი ღარიბაშვილი ის არა ცერჟან პრორუსული იდენატკერ უშო და რუსეთის გამარჯვებაზე ორიენტირებული რომ ყველამ ვიცით, ესე ხელისუფლება აცხადებდა, მაგრამ ყველამ ვიცით ეს ომი როგორ დამთავრდება. პირდაპირ იყო მინიშნება რუსეთი გაიმარჯვებს, საქართველო არ უნდა ჩაერიოს, აქ ჩვენ ეს არ გვეხება, ომი უკრაინაში, ღარიბაშვილი სიტყვებს ხსენებ და მოკლედ ძალიან აგდებულად იხსენიებდა უკრაინას და უკრაინაში მიმდინარე პროცესებს და ჩვენ გასულთო პირველ ერთვეში საპარლამენტო ასე ვთქვათ, რეზოლუცია რო იყო მისაღები უკრაინის ხარდასაჭერ, ისეთი ტექსტი შეიმუშავა უმრავლესობა, რომ რუსეთი საერთოდ ნახსენები არ ახსოვთ ალბათ რა, ნუ აქ კი წერია რომ ომი მიდის, ხათ კიდევ კარგი ამ დავწერილში, რომ სპეცოპერაცია არ წერია, იმედაც მადლობა უნდა ვთქვათ ალბათ, ცოტა რაღაც პროგრესია აქვს, მაგრამ ნუ ასეთი და ასეთ ვითარებაში გასაკვირველია ამერიკის შეერთებული შტატებიც, ევროკავშირიც აუცილებლად შეხვდებოდნენ ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის აქ ვინ არის ქვეყნის მმართველი და ვინ იღებს გადაწყვეტილებას და ხაი ღარიბაშვილი რო გამოდის და ლაპარაკობს ის არ არის თავარი ტიპი, ეს რა ყველამ ვიცი რა და მათ შორის ბუნებრივია და ბუნებრივია იქნებოდა ამ თემებზე საუბარი ბატონ ივანიშვილთან, იქნებოდა საუბარი ომზე, უკრაინაში მიმდინარე ომზე, იმ პროცესებზე და საქართველოს პოზიციონირებაზე ამ საკითხებში, ამ სანქციებთან დაკავშირებით და ბევრ სხვასთან. ეხლა ეს თუ ყველაფერი მოეჩვენა ბატონ ბიბინას და რაც მაგას გამოვიცხარო, მას რაც უნდა ის მელას რაც ელანდეს იზმებოდა, იზელანდებოდა აი როგორც სტუპირიტით, აი მასტურის მოიჩვენა უში ჩათევა და ვიცი მაგრამ გასაკვირველი ამერიკის შეერთებული შტატები არათუ დაინტერესდება, უნდა დაინტერესებული იყოს კიდეც საქართველოს ხელისუფლების პოზიციით, აი ამ მნიშვნელოვანი მნიშვნელოვანი ამის მიმართ აბსოლუტურად ბუნებრივია რომ შეხვდებოდნენ, უბრალოდ ესეთი შეხვედრები ძალ ესეთი შეხვედრები ხდება ადრეც მომხდარ ალბათ, ეს არ იყო გამიზნული იმისთვის რომ ყოფილიყო საჯარო და მე რაღაც ტელევიზორში ეჭორავა და ამის გამო კიდევ ვიხდებოდა. თუმცა ეს საკითხი ეს საკითხი გახდა საზოგადოების განჯის თემა, მაგალითად საზოგადოებრივი ინტერესი ახასიათებს ჩვენც ახლა სწორედ ამ წერილს განვიხილავთ, თუმცა აღსანიშნავია ისიც რომ ჩვენ ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე ვართ, თქვენ ახსენეთ ასევე უკრაინაში მიმდინარე ომი, რუსეთი აგრძელებს სისხლის ზღვას და ჩვენ არ უნდა დაგვაუწყოს ისიც რომ
საქართველოს ტერიტორიები კვლავ ოკუპირებულია და ბიჭვინთის საკითხზე აუცილებლად მინდა გკითხოთ. კვლავ აგრძელებს რუსეთი მის ოკუპაციას, ცდილობს რომ კიდევ უფრო მეტი ტერიტორია მოიპოვოს. სოხუმთან გაფორმებული ხელშეკრულებიდან გამომდინარე ბიჭვინთაში ძალიან დიდი რაოდენობის ჰექტრობით რაოდენობის მართვა და ვთქვათ ფლობა უკვე შეეძლება რუსეთის ფედერაციას და საინტერესო ამასთან დაკავშირებით მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის განცხადება ვიხილეთ. ამის ფონზე ასევე კიდევ ერთ საკითხი რაც ასევე აღმოშფოთებელი არის რომ ჩვენი მოქალაქე დე ფაქტო წარმომადგენლებმა ამ შემთხვევაში გადაიყვანეს დააპატიმრეს უშიშროების წარმომადგენლებმა დე ფაქტო უშიშროების წარმომადგენლებმა აფხაზეთში და ასევე მას უთხრეს ჯაშუშობაში დაძდეს ბრალი და ასე შემდეგ ასევე ამასაც არ მოხოლია განცხადება თუმცა ამის ფონზე ჩვენ როგორც თქვით საუბარი მიდის ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის გარკვევაზე დასტაბილურობაზე და ასე შემდეგ აი ამ ვითარებაში თქვენ როგორ შეაფასებდით საქართველოს ხელისუფლების პასუხებს მის მდგომარეობას და აი ამ გამწვავებულ ვითარებაზე რა სიტყოდით რა პოზიცია უნდა ქონდეს ჩვენს ხელისუფლებას რა საკეთებს ახლა და სად უნდა იყოს რეალურად თქვენი შეხედულება ნუ ხეთით რა არის რა პოზიცია უნდა ქონდეს რა მაგას მე კიდე ნებისმიერი იყვის ცოისაც პოლიტიკაზე რა ძანაბანა ესმის აქ არის ჩვენ როგორც საქმე ადამიანთა რომელსაც საქმე ცხოველური შიში პუტი მისწინა აი არ ვაჭარბებს ცხოველური შიში და ეშინია სასტიკა პიროვნული შიშია თუ აი მომკლავს ეს ადამიანი ამიტომ რახან ის არის მხოლოდ გადაწყვეტილების მიღების სექტარენელი პოლიტიკა არის ერთადერთი არ შემჩიოთ არაფერი აი რუსეთმა რაც არ უნდა მიწა ნუ აი ძალიან თუ გაჭირდა რაღაცა შეიძლება ამბობ ასეთი პოლიტიკა და ყველაფერი ოდნავ რაღაცა ისეთი სახელმწიფოსთვის აუცილებელი და რაღაც ისეთი შესაფერი და ნიშნული განცხადება კი მას ეჩვენება ამის რაღაც ისეთ საფრთხის შემთხვევაში თუ არის ყავლებული დაგმობა საქონლ ესე არ მო და გვაქვს ოღონდ ჩვენ ძალიან კარგი მაგალითი მოლდოვას სახით მოლდოვას ჩვენზე ბევრად უფრო რთული სიტუაცია მრავალი წელსაც ის არის დსთ-ს წევრი დღესადი ნეიტრალიტეტი აქვს გამოცხადებული საერთოდ იქვე რუსეთი ჯარი წავს იქვე და კიდე მოსახლეობის ნახევარი ხალხი პროუსიკა საკუთარი მოსახლეობის მაგრამ კაპიოპოლი პოზიცია დაიჭირა იგივე ბიჭვინთასთან ერთად მიმართებაში იქ 50 ნახევარი საუკუნის არენდაზირებს თუ ვიდულობს იქ მიწებს იგივე ასე და ჩვენი მოქალაქეების დაპატიმრებასთან ამერად უნდა ხელისუფლება უნდა რეაგირებდეს და პოზიცია უნდა ჰქონდეს და პოლიტიკას უნდა აწარმოებდეს ჩვენ პოლიტიკა აღარ წაგვაქვს არის თქვა აღარ უნდა არის რუსეთთან ერთადერთი პოლიტიკა რომელიც ჩუმად არ გამობრაზდეს რემანდრაბე არ გაბრაზდეს აი მეტი არანაირი მიდგომა არ არის ახლა ეს თქმა უნდა და ამ დროს ამის პარალელურად არის უპრეცედენტო ლანძღვა გინება ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის რომლის მსგავსი საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა არა მარტო ახლა საერთოდ არ ყოფილა კომუნისტური წარსულის გარდა აი კომუნისტების ეპოქის დროს ვაგინებდა ამერიკული იმპერიალიზმს აი არც იმის მერე და არც მანამდე არ ყოფილა ასეთი დავით რა ვიცი ახლა ეს რამდენი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის თქვენი შეფასებებისთვის ჩვენ და დაგემშვიდობთ დავით ზურაბიშვილი პოლიტოლოგი იყო ჰეშტეგის სტუმარი წარმატებებს გისურვებთ თქვენ ჩვენ უნდა გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე გადაცემის მომდენო ნაწილში სომხეთ აზერბაიჯანს შორის თბილისში გამართულ მოლაპარაკებებს დავუთმობთ ყურადღებას წელი ბლოკი უნდა წარმოგიდგინოთ, სადაც საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი დავით ბრაგვაძე დეტალურად და ამომწურავად მიმოიხილავს მოლაპარაკებების ისტორიულ და პოლიტიკურ მნიშვნელობას. ასევე საუბრის საგანი გახლავთ რუსეთის შესაძლო რეაქცია მისი ენერგო გავლენების შესუსტებასთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, რომ ევროკავშირმა რუსეთზე ენერგო დამოკიდებულების შემცირების მიზნით აზერბაიჯანთან მემორანდუმი გააფორმა. ამ პროცესების პარალელურად იზრდება საქართველოს გეოპოლიტიკური და ეკონომიკური მნიშვნელობა. წარმატებული პოზიციონირების შემთხვევაში საქართველოს აქვს გაცილებით დიდი სარგებლის მიღების შესაძლებლობა ჩვენს ტერიტორიაზე გამავალი მილსადენების წყალობით. თავისთავად ის ფაქტი, რომ ისტორიაში პირველად სომხეთისა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრები პირისპირ თბილისში შეხვდნენ ერთმანეთს, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია და ეს დაგვრჩება როგორც მნიშვნელოვანი ისტორიული ფაქტი. ზოგადად საქართველო კარგი მოედანია ნეიტრალური ტერიტორია მათთვის მოლაპარაკებების საწარმოებლად და მე პრინციპში სრულად ვიზიარებ იმ ენთუზიასტს, რომ ჩვენ შეგვიძლია გარკვეული როლის თამაში ჩვენი მეზობლების ურთიერთობების დარეგულირებაში პოზიტიური კუთხით ცხადი.
ეს შეხვედრა გარდა იმისა, რომ თავისი ისტორიული მნიშვნელობით რა თქმა უნდა ხაზგასასმელია, ასევე ცხადია ბადებს გარკვეულ კითხვებსაც, ვის ინიციატივით მოხდა შეხვედრა, ეს არის ესეთი გლობალური აქტორების მიერ წამოწყებული პროცესი, თუ ეს უფრო რეგიონული კონტექსტია რუსეთ-თურქეთის და ამ შემთხვევაში ჩვენი როლი სად არის და როგორ. ცხადია, ყველა ამ კითხვაზე ჩვენ პასუხი ამ მომენტისთვის არ გვაქვს, მაგრამ გამოჩნდა, რომ ეს პროცესი არ მიმდინარეობს ბოლომდე დასავლეთის გვერდისავლით, დასავლეთიც ამაში მონაწილეობს, ამას ხატყობს ის, რომ შეხვედრამდე ცოტა ხნით ადრე ერევანში იმყოფებოდა ცენტრალური სადაზვერო სააგენტოს ხელმძღვანელი ბანსი, ის, რომ ტოივო კლარი იმყოფებოდა ბაქოში, ისინი მიესალმნენ შეხვედრას, შემდგომში ენტონი ბლინკენის განცხადებაც ნახეთ, სხვა შორის გუშინაც გააკეთა ბლინკენმა მსგავსი კომენტარი და მან აღნიშნა, რომ მიესალმება ამ ეს საუბარი ქონდა ირფამალიებთან. შესაბამისად, ეს რაღაც გარკვეული ოპტიმიზმის საშუალებას იძლევა, რომ საქართველოს, როგორც რეგიონულ მოთამაშეს, შეუძლია თავის დაპირისპირებულ მეზობლების ურთიერთობაში პოზიტიური როლი ითამაშოს, რაც ხაზგასმულიც იყო სომხეთის საგარეო საქმეთა მინისტრის კომენტარში, რომელმაც ძალიან პოზიტიურ კონტექსტში მოიხსენია საქართველოს პრემიერ-მინისტრი ტყვეთა გაცვლის საკითხში მისი აქტიური მონაწილეობის გამო. აღსანიშნავი ფაქტია ის, რომ ევროკავშირის ამხელა თანამდებობის პირი ბაქოში ჩადის. იმ ვითარებაში, როდესაც ევროკავშირისა და აზერბაიჯანის ურთიერთობები მაინც და მაინც სანიმუშო არ არის, რადგან ეს ორგანიზაცია წლებია აკრიტიკებს ალიევის რეჟიმს ადამიანის უფლებათა დარღვევაში და სხვადასხვა ძალიან ბევრი რეზოლუცია აქვს მიღებული აზერბაიჯანის საწინააღმდეგო შინაარსის, თუმცა ახალმა რეალიებმა რუსეთის აგრესიამ უკრაინის წინააღმდეგ გააჩინა საჭიროება იმისა, რომ დაიწყოს თანამშრომლობა ენერგეტიკის სფეროში ისეთ რეჟიმებთანაც, რომლის ქცევითაც აღფრთოვანებული ევროკავშირი მაინც და მაინც არ არის, მაგრამ როგორც მინიმუმ ეს რეჟიმები თავს არ ესხმიან საკუთარ მეზობლებს, ისინი არ ახდენენ უცხო ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაციას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი იყო, შედგა შეთანხმება იმის თაობაზე, რომ აზერბაიჯანი გრეთოდებული შაჰდენიზის გასადენ გაზრდის მიწოდებას ევროპისთვის. ამ დროისთვის თუ მონაცემები არ მიშლება, სადღაც 8 მილიარდ კუბურ მეტრზე მეტ სატარებს ეს მიწადენი და აქ საუბარია იმაზე, რომ საჭიროების მიხედვით სადღაც 20 მილიარდი კუბური მეტრის გატარება უნდა მოხდეს ხნის განმავლობაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა არის და გარკვეულწილად შეამცირებს ევროკავშირის ქვეყნების ენერგო დამოკიდებულებას რუსეთზე. ეს ძალიან მტკივნეული პრობლემა, ძალიან მტკივნეული საკითხია. ეს კარგად გამოაჩინეს განსაკუთრებით ეს გერმანიისთვის, რომელიც ყველაზე მეტს მოიხმარს ამ ენერგო რესურსებს, ხო? ჩვენ ნახეთ კანცლერ შოლცის ძალიან ისეთი მწვავე განცხადებებიც იმასთან დაკავშირებით, რომ გერმანული პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში ძალიან ბერმცდარ, ასე ვთქვათ, სვეწე იყო დაფუძნებული, მათ შორის ის, რომ ასე გაზრდილია გერმანიის ენერგო დამოკიდებულება რუსეთის ფედერაციაზე და იძულებულებიც კი არიან, რომ ამ სანქციების რეჟიმში გარკვეულ უკან დახევაზე წავიდნენ. ეს უფრო სიმენსის ტურბინის ამბავი ყველა ნახეთ, რომ ეს სანქციის ქვეშ მოხვედრილი ტურბინა კანადიდან იძულებული გახდნენ, რომ რუსეთისთვის დაებრუნებინათ, და რუსეთი ამას იყენებს პოლიტიკური იარაღად, რომ არ ყოფნის ტურბინების შესაბამის რაოდენობის გაზის მისაწოდებლად ევროკავშირისთვის. ამ მომენტისთვის სადღაც 40% აჭარბებს საერთო მოხმარება რუსული გაზის წილი, საერთო მოხმარებაში 40% აჭარბებს და ევროკავშირი ცდილობს, რომ ალტერნატიული გზები იყოს. საუბარია აზერბაიჯანზე, არის იმდენად არა გაზის, მაგრამ შესაძლოა ნავთობის კუთხით ყაზახეთის მიმართულებით ძალიან საინტერესო პროცესები დაწყებული, არსებობს ნორვეგიის ასე ვთქვათ გაზის რესურსები ისე, რომელიც შეიძლება ასევე იქნა მოხდეს გარკვეული ზრდა და პერიოდულად, გარკვეულ პერიოდულობით უნდა მოხდეს
გარკვეულ დროის მანძილზე უნდა მოხდეს რუსეთის ენერგორესურსებისგან სრული გათავისუფლება და მისი ჩანაცვლება ალტერნატიული საშუალებებით, რაც ასევე უნდა გვესმოდეს, რომ ვერ მოხდება 1-2 წელიწადში. ეს არის რა მინიმუმ რამდენიმე წლის ამბავი. იგივე შაჰდენიზის გასადენს 25 მილიარდ გულმეტწევენტის გატარების საშუალება არ აქვს და შესაბამისად ეს არის მისი მაქსიმალური რესურსი, რაც შეიძლება აზერბაიჯანიდან მიიღოს. ამიტომ მარტო აზერბაიჯანი არ იქნება საკმარისი, თუმცა მას ექნება ძალიან მნიშვნელოვანი როლი ამ პროცესში. ფედერალიზმ რომ საქართველოში იყვიდეს სკემს პრეზიდენტობაზე, მე მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ. 100% მისცემდა ხმა საქართველოს მოსახლეობისა. ჰეიდარ ალიევ ჩანაფავე. საქართველოსა და აზერბაიჯანის ურთიერთობები საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ შეიძლება ვთქვათ, რომ სამაგალითოა რეგიონში, ეფუძნება საერთო ინტერესებს, აქვს სტრატეგიული პარტნიორობის სულისკვეთება, როგორც ამას ხშირად ეძახიან ხოლმე ოფიციალურ ენაზე. თუ არ ჩავთვლით რაღაც გარკვეულ ცირე ინციდენტებსაც სასაზღვრო საკითხებზე შეუთანხმებლობის კუთხით, ან რაიმე მნიშვნელოვანი ეს სტრატეგიული გაუგებრობა ამ ორ ქვეყანას შორის არასდროს ყოფილა და არ არის ახლაც, მიუხედავად იმისა, რომ ეს ორი სახელმწიფო ვითარდება სხვადასხვა მიმართულებით, შიდა და საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით. ის მათი ბედი კეთრად არის გადაჯაჭული ერთმანეთზე და გარკვეულ საკითხებში ჩვენ ერთიან კონტექსტში ჩანვართ დანარჩენი მსოფლიოს. მაგალითისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ აზერბაიჯანს დღემდე აქვს პრინციპში, მიუხედავად ყარაბახის მეორე ომის შედეგებისა, დღემდე აქვს წავე კონფლიქტი სომხეთის რესპუბლიკასთან, მას არ აქვს პრინციპში საქართველოს გარდა სხვა სატრანზიტო დერეფანი იმისთვის, რომ მისი ენერგორესურსები მიაწოდოს დასავლეთს. შესაბამისად, საქართველოს მნიშვნელობა აზერბაიჯანისთვის არის ძალიან დიდი და არის შეუცვლელი და ალბათ დარჩება შეუცვლელი კიდევ დიდი ხნის განმავლობაში. იმ ფონზე, როდესაც დასავლეთი უკვე მკვეთრად არის დაინტერესებული აზერბაიჯანიდან ენერგორესურსების მიწოდების გაზრდით, ჩვენი როლი შესაბამისად იზრდება და საქართველო, როგორც სატრანზიტო ქვეყანა, ამით მიიღებს კონკრეტულ სარგებელს. ეს სარგებელი გამოიხატება იმაში, რომ შაჰდენიზის გასადენიდან, მაგალითად, ეს არის იგივე ბაქო-თბილისი-ერზრუმის გასადენი, საქართველოს ეკუთვნის ტრანზიტის წილი, ეს არის 5%. საქართველოს საერთო მოხმარება ამ დროისთვის, ამ მონაცემებით, ეს არის დაახლოებით 2.5 მილიარდ კუბურმეტრზე მეტი და ამის დაახლოებით 40%-ს უზრუნველყოფს ის 5%, რომელიც გაიგინება ამ სატრანზიტო მიცადენის მეშვეობით. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სადღაც 8 მილიარდი კუბური მეტრი გაედინება და იმის 5% უზრუნველყოფს ჩვენი მოხმარების 40%, შესაბამისად თუ ამ მილსადენში გაივლის 20 მილიარდიან მეტი კუბური მეტრი, იმის 5% თითქმის სრულად უზრუნველყოფს უკვე საქართველოს შიდა მოხმარებას, რაც არის ძალიან კონკრეტული და ძალიან მაღალი სარგებელი, რომელსაც ამ პროცესისგან მიიღებს საქართველო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ევროკავშირისთვის, განსაკუთრებით ევროკავშირისთვის და მთლიანად პრინციპში დასავლეთისთვის, იმიტომ რომ რუსეთის წინააღმდეგ ახლა ევროკავშირის ენერგოდამოკიდებულებისგან გათავისუფლება ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკის შეერთებული შტატებისთვისაც. აქედან გამომდინარე, ჩვენი რეგიონი უნდა იყოს შვიდი სტაბილური იმისთვის, რომ შვიდად მოხდეს უზრუნველყოფა ალტერნატიული ენერგორესურსებით ევროკავშირის ქვეყნებისა. სწორედ ამას ემსახურება პრინციპში ის მხარდაჭერაც, რომელსაც დასავლეთი უცხადებს უნდა თბილისში ორი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრას და ზოგადად სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო პროცესი, იმიტომ რომ დასავლეთის ინტერესებში ამ ეტაპზე ნამდვილად არ შედის, რომ ყარაბახში ვითარება ხელმეორედ გამწვავდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ხო, რომ აზერბაიჯანს საკუთარი ტერიტორიული მთლიანობა სრულად არ აქვს აღდგენილი, მას აქვს მნიშვნელოვანი სამხედრო უპირატესობა სომხეთთან და ნებისმიერ დროს პრინციპში მას შეუძლია რომ ახალი ტერიტორიების დაკავებაზე ფიქრი დაიწყოს, მაგრამ ნებისმიერი ომი ახლა ჩვენ რეგიონში ნიშნავს
საფრთხის შექმნას ალტერნატიული ენერგორესურსების მიწოდებისთვის და თუ ეს ყარაბახშია პრობლემა დასავლეთისთვის, ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რამხელა პრობლემა შეიძლება იყოს მთავარი სატრანზიტო დერეფნისთვის, როგორიც არის საქართველო. ამიტომაც ცხადია, რომ დასავლეთი დაინტერესებულია მშვიდობასა და სტაბილურობაში არამხოლოდ აზერბაიჯანში, არამედ საქართველოშიც, რომლის ტერიტორიის გავლის გარეშეც უსაფრთხოდ ვერ მოხდება უბრალოდ ამ ენერგორესურსების ტრანსპორტირება. თან გასათვალისწინებელია ისიც, რომ გასადენი არა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ორი მნიშვნელოვანი ნავთობსადენი, ბაქო-თბილისი-ჯეიჰანი და ბაქო-სუფსა. აი მეორე ნავთობსადენის გარკვეული მონაკვეთი ხდება ოკუპირებულ ტერიტორიაზე, რაც ხშირად ხდება ხოლმე შეშფოთების საფუძველი და ეხლა არავის ნამდვილად ინტერესებში არ არის, რომ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე, ისევ და ისევ საკუთარი ენერგოდამოუკიდებლობის ინტერესიდან გამომდინარე, ჩვენ ქვეყანაში შექმნას არეულობის ახალი კერა, რომელიც საფრთხის ქვეშ დააყენებს ევროკავშირის თითქმის ყველა სახელმწიფოს ენერგეტიკულ უსაფრთხოს. ცხადია, რუსეთისთვის პრობლემა იქნება ის, რომ აზერბაიჯანული გაზი და ნავთობი დიდი რაოდენობით მიეწოდოს ევროკავშირის ქვეყნებს და მოხდეს რუსული ენერგორესურსების ჩანაცვლება აზერბაიჯანული. ეს პირდაპირ უთხავს ეკონომიკურად რუსეთს და ამცირებს მის პოლიტიკური შანტაჟის ბერკეტებს ევროკავშირზე. შესაბამისად, აბსოლუტურად არ არის გამორიცხული, რომ რუსეთმა გადადგას გარკვეული ქმედითი ნაბიჯები იმისთვის, რომ ამ პროცესს ხელი შეუშალოს. შეიძლება იყოს გარკვეული შიდადინებები იქ აზერბაიჯანთან, გარკვეული შანტაჟი, თუმცა საბედნიეროდ ჩვენ ბოლო პერიოდში, რასაც ვაკვირდებით ყარაბაღის ომის და ყარაბაღის ომის შემდგომ პერიოდში, აზერბაიჯანი ამ შანტაჟის მიმართ მაინც და მაინც დამყო სახელმწიფოდ აღარ გვევლინება. მას აქვს საკმაოდ ძლიერი ზურგი თურქეთის სახით, რომელსაც აქვს ასევე საკუთარი ინტერესები და შეიძლება ითქვას, რომ აბსოლუტურად ჰარმონიულად ეს ორი სახელმწიფო ამ საკითხში ახერხებს საკუთარი ინტერესების რეალიზებას. ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ საქართველოს მიღმაც აქვე ხო ნელ-ნელა წინმიდის პროცესი, წინა შემთხვევებისგან წარსულში რაც ვინახავს უახლოეს წარსულში, ამ შემთხვევაში როგორც ჩანს რეალურად იხსნება უკვე სომხეთ-თურქეთის საზღვარიც მესამე ქვეყნებისთვის, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა იქნება რეგიონული თანამშრომლობის კუთხით. და ეს მთელი კომპლექსი ამის ცხადია, რომ რუსეთის ეკონომიკურ შესაძლებლობებს და ენერგეტიკული შანტაჟის ბერკეტებს როგორც ევროპაში, ისევე ჩვენ რეგიონშიც, რომ ჩვენ ვიცით ხო, რომ საქართველოსაც მნიშვნელოვან წილად აქვს დამოკიდებულება რუსეთს ეკონომიკური და ენერგეტიკული თვალსაზრისით, თუმცა არა გაზის, მაგრამ სხვა ენერგორესურსების კუთხით. ამ ყველაფრის ფონზე შესაძლოა ჩვენ ველოდოთ გარკვეულ ესკალაციებს რუსეთისგან, თუმცა აქვე ისიც ხაზგასასმელია, რამდენად შედის რუსეთის ინტერესებში ახალი ესკალაციის კერების გაჩენა, რამდენად აქვს მას ამისი გნებავთ ფინანსური, გნებავთ პოლიტიკური რესურსები, იმიტომ რომ ეს ასე იოლად ვეღარ ჩაივლის, როგორც დაუშვათ 2008 წელს, ხო? უკრაინის კონტექსტში თუ მოხდა საქართველოს და საქართველოსშიც რაღაცა ომის ახალი კერა გააჩინა რუსეთმა, აქ რეაქცია ვეღარ იქნება ჩუმი და შესაბამისად იქნება ისეთივე მკაცრი, როგორც უკრაინის შემთხვევაში. ამიტომ მე სიმართლე გითხრათ, ამ ეტაპზე ამას არ ველი. პირველ რიგში ჩვენ ხედავთ, რომ ამ რეგიონული თანამშრომლობის კუთხით საქართველოს ხელისუფლება დაბრკოლებებს არ ქმნის და ალბათ ვერ შექმნის. ახლა უარს ვერ ეთქვის ხო საქართველოს ხელისუფლება, თუ ეს მის ინიციატივით არ ხდება საერთოდ, რომ შეხვედრა მოინდომოს თბილისში დაუშვათ ორი ქვეყნის ოფიციალურმა პირებმა და ამაზე უარი უთხრას ქართულმა მხარემ, პრაქტიკულად გამორიცხული მგონია. ამ რეგიონული, ანუ თურქეთთან, სომხეთთან, აზერბაიჯანთან ეს ყველაფერი მე მგონი, რომ ნორმალური კალაპოჩია და ამ კუთხით მე განსაკუთრებულ პრობლემს კი არა, საერთოდ ვერ ხედავ პრობლემებს. თუმცა რაც შეეხება ამის მეორე ნაწილს, მე ცოტა მაკვირვებს და მაშფოთებს ის რიტორიკა ზოგადად, რაც ქართულ პოლიტიკურ სპექტს, განსაკუთრებით ხელისუფლებას მოსდევს.
განსაკუთრებით არ ხელისუფლებას. სახელისუფლებო პარტიას ამ შემთხვევაში აქვს დასავლეთის მიმართ, დასავლეთის ან ევროკავშირის თუ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მიმართ საქართველოში. ეს არის აბსოლუტურად კონტექსტიდან ამოვარდნილი ქმედებები, ამ საერთაშორისო კონტექსტიდან, თორმე არ ვიცი ხო მათი პარტიული დღის წესრიგი რას ეფუძნება და ამ შემთხვევაში ის მიღწევა უნდა. მე ვთვლი, რომ ეს არის აბსოლუტურად დამაზიანებელი და მე არა ვარ ერთადერთი, ვინც ამ პოზიციაზე დგას ნამდვილად, და მეტი თანამშრომლობა, მეტი აქტიურობა საჭირო ამ პროცესში. ეს ცხადი არ გულისხმობს იმას, რომ საქართველოს ჩაებას რაღაც სამხედრო ოპერაციებში და შემდეგ ამაზე უკვე ვისაუბრეთ და ვთქვით, რომ ამას ჩვენგან არც არავინ ითხოვს და პრაგმატულად არ არის არავის ინტერესში, რომ ჩვენ ამ კუთხით ვიაქტიუროთ, რომ მოვინდომოთ ალბათ, ალბათ კი არა, ხელშეგვიშლიან სავარაუდოდ ამაში, მაგრამ აი ამ რიტორიკის დონეზე და ამ არამხოლოდ რიტორიკის დონეზე, ეს დიდი ხანია უკვე გაცდა რიტორიკასაც, ალბათ ეს პოლიტიკა შესაძლებელია და საქართველოს ხელისუფლების ქმედებები და ამ ქმედებების სულისკვეთება უფრო უნდა იყოს მიმართული იქითკენ, რომ ჩვენ მაქსიმალურად ჩავერთოთ ამ ახალი შესაძლებლობების გამოყენების პროცესში და დავამყაროთ ძალიან, ესე გავაღრმავოთ ჩვენი პარტნიორული ურთიერთობები არამხოლოდ რეგიონის ქვეყნებთან, არამედ დასავლურ სამყაროსთან, ევროკავშირთან, რომლის კანდიდატის სტატუსის მოლოდინშიც ვიმყოფებით მთელი ქვეყანა ამდენი ხნის განმავლობაში უკვე, და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელიც წარმოადგენს საქართველოს უსაფრთხოების უმთავრეს გარანტორს და მისი მხარდაჭერის გარეშე ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ჩვენი სუვერენიტეტის და დემოკრატიის გადარჩენა ასეთ თურგულენტურ გარემოში. რამდენიმე დღის წინ ჯეიმს ვების ტელესკოპის წყალობით ჩვენ სამყაროს შორეულ წარსულში გავიხედეთ. სიტყვა შორეული ამ შემთხვევაში მილიონობით წელს ნიშნავს. ალბათ ნახეთ უნიკალური ტელესკოპის მიერ გადაღებული ფოტოები, რომელთა საფუძველზეც აქამდე უცნობ გალაქტიკებზე დაკვირვების შესაძლებლობა მოგვეცა. ჯეიმს ვების ტელესკოპმა მის სამეცნიერო წინამორბედთან, ჰაბლის ტელესკოპთან შედარებით, გაცილებით უფრო მოკლე დროში მოახერხა ის, რამაც კოსმოსის შესწავლის პროცესი სრულად ახალ საფეხურზე გადაიყვანა. ზაზა დობორჯგინიძე სამეცნიერო ჟურნალისტი გაგიზიარებთ უფრო მეც ჩვენ თვალწინ განვითარებული უნიკალური მოვლენების შესახებ. ჯეიმს ვების ტელესკოპი არის პირველი ინფრაწითელი კოსმოსური ობსერვატორია, რომელიც 30 წლის განმავლობაში იქნებოდა NASA-ს, ევროპის კოსმოსური სააგენტოს, კანადის კოსმოსური სააგენტოს ერთობლივი მუშაობის შედეგად, და ის შედგება სამი ნაწილისგან. მას აქვს 6.5 მეტრი სიგრძის სარკე, რაც არის სამჯერ უფრო დიდი ვიდრე წინამორბედი საუკეთესო მსგავსი ობსერვატორიის ჰაბლის ტელესკოპის სარკე. ამ სარკის უკან არის ყუთი, რომელშიც მოთავსებულია 4 სამეცნიერო ინსტრუმენტი, რომელსაც განსხვავებული ფუნქციები აქვს, რაც კავშირშია ჯეიმს ვების ტელესკოპის სამეცნიერო მისიებთან. და მესამე ნაწილი არის ახლობით ტენისის კორტის ზომის მზისგან დამცავი ფარი. ეს არის ყველაზე დიდი ტელესკოპი და ყველაზე მძლავრი, რომელიც აქამდე შეგვიქმნია, და მას აქვს 4 ძირითადი მიზანი. ერთი არის მზის სისტემის, სისტემების და პლანეტების წარმოშობის შესწავლა. მეორე არის ყველაზე ადრეული სინათლე სამყაროში, მესამე არის შავი ხვრელების შესწავლა, და მეოთხე, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიზანი არის სიცოცხლის ნიშნების აღმოჩენა სხვა პლანეტებს. მთავარი, რაც ასე ვთქვათ, გამოარჩევს ჯეიმს ვების ტელესკოპს, არის ის, რომ ის არის ინფრაწითელი ტელესკოპი. ეს ნიშნავს იმას, რომ მას შეუძლია იმ სპექტრში აღქმა, რისი აღქმაც ადამიანის თვალს არ შეუძლია. ელექტრომაგნიტური რადიაცია გამოსხივება ზოგადად იყოფა სხვადასხვა ტალღის სიხშირის და სიგრძის სპექტრად. მათ შორის ერთ-ერთი არის ხილული სინათლე. ეს არის მხოლოდ ის ვიწრო ფანჯარა, რომლის აღქმა ჩვენ როგორც სახეობა შეგვიძლია, და ყველაზე ასე ვთქვათ მაღალი ტალღის სიგრძე ამ ჩვენ ხილულ სინათლეში არის წითელი. წითელი შემდეგ უკვე მოდის ინფრაწითელი, რასაც ჩვენ ვერ აღვიქვამთ, მაგრამ როდესაც ვთქვათ მზის სხივები გვეცემა და სითბოს აღვიქვამთ, ეს არის ინფრაწითელი გამოსხივება სითბო რადიაციის ფორმით. და ჯეიმს ვებს ტელესკოპი აღჭურულია ზუსტად ასეთ ინფრაწითელის სენსორებით, რომელიც ამას აღიქვამს. და ეს გვაძლევს შაშვალებას გავიხედოთ გაცილებით უფრო უკან სივრცეში და დროში,
ვიდრე თქვა ჰაბლის ტელესკოპი მარტივ იმისთვის გამ რომ ასტრონომიაში ცნობილი ფენომენია წითელი წანაცვლება, ანუ იქედან გამომდინარე რომ წითელი ფერის ტალღის სიგრძე არის უფრო დიდი ვიდრე სხვა ფერების, როდესაც ობიექტი ჩვენ გავშორდება და ჩვენ ვიცით რომ სამყარო ფართოვდება და შესაბამისად ყველა ფერი გვშორდება, მისგან წამოსული სინათლის სპექტრი არის წითელი და შემდეგ უკვე ინფრაწითელი, რაც უფრო შორსაა და დიდი სიჩქარე შორდება ობიექტი. სინათლის სიჩქარე არის აბსოლუტური, ყველაზე მაღალი სიჩქარე, რაც კი არსებობს ზედა ზღვარი სამყაროში და როდესაც მაგალითად უყურებთ მზეს, სინათლის დედამიწამდე მოსვლა შეიძლება გარკვეული დრო, 8 წუთი. და ანუ როდესაც ჩვენ ვხედავთ რაღაცას, ეს რას ნიშნავს? ხო, რომ სინათლე საიდანღაც მოვიდა, მოხვდა ბადურაზე, ტვინის მიერ ინტერპრეტირდა როგორც რაღაც გამოსახულება. და რადგან გარკვეული დრო შეიძლება სინათლეს აქ მოსასვლელად, ჩვენ ვხედავთ ციურ ობიექტებს არა ისეთებად, როგორც ახლა არის, არამედ როგორც იყო მაშინ, როდესაც სინათლე იქიდან წამოვიდა. მაგალითად, ზის შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ ზეს 8 წუთის წინ, როგორც იყო. მზე რო ჩაქრეს მაგალითად, ჩვენ ამას 8 წუთის შემდეგ ავიგებთ. დავინახოთ. უფრო შორს ყოფილი ობიექტები, ვარსკვლავები, გალაქტიკები და ასე შემდეგ, ისინი გაცილებით უფრო შორს არიან, ჩვენ შეიძლება ვხედავდეთ მათ, როგორც ისინი იყვნენ 1000 წლის წინ, მილიონი წლის წინ და ასე შემდეგ. პირველი ფოტო, რომელიც აშშ-ის პრეზიდენტმა ბაიდენმა წარადგინა, იყო ღრმა ხედის ფოტო, კოსმოსის ღრმა ხედის ფოტო, რომელშიც ვხედავდით გალაქტიკურ კლასტერს, გალაქტიკების დაჯგუფებას, რომელიც იყო ჩვენგან 4.5 მილიარდი სინათლის წელიწადით შორს ყოფი გალაქტიკების კლასტერი. გარდა იმისა, რომ ეს გალაქტიკური კლასტერი 4.5 მილიარდი სინათლის წელიწადით იყო დაშორებული, ამ კლასტერების გრავიტაცია ამრუდებს სივრცე დროს იმნაირად, რომ სივრცე დრო მოქმედებს როგორც გამადიდებელი ლუპა და ადიდებს სინათლეს, რომელიც კიდევ უფრო შორეული წარსულიდან მოდის, კონკრეტულად 13 მილიარდი სინათლის წელიწადიდან. როგორც ცნობილია, 13.8 მილიარდი წელიწადია სამყაროს ასაკი, ანუ დიდი აფეთქების შემდეგ, და ჯეიმს ვების ტელესკოპმა მოგვცა საშუალება დაგვენახა დიდი აფეთქებიდან 300 მილიონი წლის შემდეგ არსებული სინათლე. ახლახან ასევე ჯეიმს ვების ტელესკოპმა გამოაქვეყნა ყველაზე ძველი გალაქტიკის გამოსახულება, რომელიც გვინახავს დიდი აფეთქებიდან 300 მილიონი წელიწადის შემდეგ. ერთ-ერთ ეგზოპლანეტაზე ჯეიმს ვების ტელესკოპამ, ტელესკოპის სპექტროსკოპიულმა ინსტრუმენტმა, ერთ-ერთი მოთხი ინსტრუმენტი და რითიც არის აღჭურვილი, დააფიქსირა წყლის მოლეკულის ნიშნები ორთქლის ფორმით ერთ-ერთ შორეულ ეგზოპლანეტაზე. ასტრონომები უკვე ამბობენ, რომ აღმოაჩინეს ობიექტები, რომლებიც არ ციციან საერთოდ რა არის. შესაბამისად, ჯეიმს ვებს ტელესკოპი უახლოეს მომავალში აღმოჩნდება რევოლუციური არა მხოლოდ იმ მიზნებისთვის, რისთვისაც შეიქმნა, არამედ იქნება უამრავი რამ, რისი წარმოდგენაც კი ახლა არ შეგვიძლია. ჯეიმს ვებს ტელესკოპსამ პირველი ფოტოს გადასაღებად დაშირდა დაახლოებით 12.5 საათი. ზოგადად ასეთ გამოსახულებებს ასტრონომები იღებენ ხანგრძლივი ექსპოზიციის შედეგად. მაგალითად, მსგავსი ღრმა ხედის ფოტო, რომელიც მანამდე ჰაბლის ტელესკოპმა გადაიღო, დაშირდა ერთი კვირა. ერთი კვირის განმავლობაში მიშვერილი იყო სივრცის იმ ნაწილს. და ეს ჯეიმს ვებს ტელესკოპმა 12.5 საათში შეასრულა. სანამ მტკიცებულებები არ იქნება, ყველა უნდა ვიყოთ მეტნაკლებად აგნოსტიკოსები, არავინ არ იცის უცხოპლანეტური ცივილიზაციის არსებობის ან თუნდაც ციცოცხლის არსებობის ფაქტი, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ პლანეტების რაოდენობას, გალაქტიკების რაოდენობას და სამყაროს ზომას, ყოველ შემთხვევაში სამყაროს ზომა დაკვირვებად სამყაროს ზომას და ასევე ყოველწლებია ასტრონომებმა აღმოაჩინეს ეგზოპლანეტები, რომლებიც ზისგან დაშორებული არის ზუსტად იმ მანძილით დაახლოებით რითიც დედამიწა, ანუ არც ზედმეტად ახლოს არის და არც ზედმეტად შორს ეგზოპლანეტები, სადაც არის თხევადი წყალი და ასე შემდეგ. შესაბამისად, ამის მაღალი ალბათობა ასტრონომების დიდი ნაწილი საზრით არის, რომ სხვა პლანეტაზე თუ ცივილიზაცია არა, მინიმუმ სიცოცხლე არსებობდეს. ეს იყო ბოლო თემა დღეისთვის და მიმდინარე სეზონში ბოლო გადაცემა. ჰეშტეგი უკვე პირდაპირ ეთერში სექტემბრიდან დაბრუნდება. მე კი ამით გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ. Thank you.